მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე ჟურნალისტი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა ეხება რკინის დეფიციტს, ასე ვთქვათ, მის ნაკლებობას და არის რკინა ზოგადად. ამის შესახებ ვისაუბრეთ, რა ფუნქცია აქვს მას ადამიანის ორგანიზმში და კონკრეტულად უფრო მეტად პროცესს გავამოკლებთ ბავშვებთან დაკავშირებით. რა სიმპტომები ახასიათებს რკინის ნაკლებობას ბავშვებში და როგორ ხდება მკურნალობა და დიაგნოსტიკა. ამ მოსაკითხებს ჩვენს ეთერში ვაწყობთ პედიატრი, მედიცინის დოქტორი დავით ჩახუნაშვილი. მოგესალმებით დავით, მადლობა თქვენით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, პირიქით, მადლობა მოწვევისთვის. ბატონო დავით, თავდაპირველად რომ ახსნათ ზოგადად რკინა რა არის და რა ფუნქცია აქვს მას ადამიანის ორგანიზმში და რამდენად მნიშვნელოვანია. ნამდვილად რკინა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ელემენტი. ბევრი ფუნქცია აქვს რკინას, მაგრამ რამოდენიმე მნიშვნელოვანი ფუნქცია შეგვიძლია ჩამოთვალოთ. პირველ რიგში შეგვიძლია ვთქვათ, რომ რკინა შედის ჰემოგლობინის და მიოგლობინის შემადგენლობაში, შესაბამისად ის აქტიურ მონაწილეობას ღებულობს ჟანგბადის ტრანსპორტირებაში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია, რაც რკინას გააჩნია. ამის გარდა ის შეიძლება მონაწილეობდეს დნმ-ის სინთეზში, სხვადასხვა მეტაბოლურ პროცესებში და ასე შემდეგ. ამიტომაც სასურველი არის, რომ რკინის დეფიციტი გაკონტროლდეს ყველა ასაკში, არამხოლოდ ასე ვთქვათ პატარა ბავშვებში, მოზრდილებშიც. ვიცოდეთ თუ როდის უნდა მივმართოთ ექიმს და ვიცოდეთ თუ როდის უნდა ჩავთვლოთ დამხმარე მედიკამენტს. ბატონო, და რა უფრო რა შეიძლება მივაქციოთ ყურადღება? რა თქმა უნდა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ყველა ასაკში არის ეს საყურადღებო და გასაკონტროლებელი, მაგრამ კონკრეტულად აი ბავშვების შემთხვევაში, რადგან თავიდან უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს ალბათ ამის გამოკვლევას და ამის დიაგნოსტიკას. რა სიმპტომები ახასიათებს რკინის ნაკლოვანებას, ასე ვთქვათ, დეფიციტს ბავშვებში? რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? კი ბატონო, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ბავშვებში ამას უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს და სასურველია, როდესაც უკვე მაგალითად 6 თვიდან ბავშვი ძუძუთი კვებასთან ერთად დაიწყებს შერეული კვების მიღებას, უკვე გადაუკონტროლოთ ჰემოგლობინის მაჩვენებელი და ამის შემდეგ რამოდენიმე თვეში ასევე შევამოწმოთ, არის თუ არა რამე ცვლილებები ამ კუთხით. ჩივილებს და სიმპტომებს რაც შეეხება, ცოტა რთული არის ჩივილების და სიმპტომების მიხედვით დიაგნოზის დასმა, მაგრამ რა თქმა უნდა გამოხატულია რაღაც ნიშნები, რომელსაც შობელმა ყურადღება უნდა მიაქციოს. პირველი ეს შეიძლება იყოს სიფერმკრთალე, ზოგადი სიფერმკრთალე კანის სხვადასხვა მიდამოებში, ასევე შეიძლება იყოს პატარა ასაკში უფრო გაღიზიანებადობა, შეიძლება იყოს უმადობა, გულისცემის გახშირება და სხვათა შორის უფრო მოზრდილ ასე ვთქვათ ბავშვებში შეიძლება იყოს მადის გაუკუღმართებაც გამოხატული. შეიძლება შემჩნეული იყოს ასეთი ბავშვები ყინულის, ქაღალდის და მსგავსი ასე ვთქვათ ნივთიერებების ასე ვთქვათ ჭამაში. ამიტომაც ერთ-ერთი ეჭვი შეგვიძლია ამ დროსაც მივიტანოთ. გასაგებია. რაც შეეხება ანალიზის ჩატარებას, თქვენ ჩამოთვალეთ ახლა ასე ვთქვათ ეჭვის ატანის სიმპტომები, რითი უნდა არა ანალიზებზე უნდა გავამახვილოთ ამ შემთხვევაში ყურადღება, რა უნდა ჩაუტაროთ ბავშვებს, რომ დავადგინოთ ნორმაშია თუ არა ვთქვათ კინა და ზოგადად ნორმას რა განსაზღვრავს, თუ ინდივიდუალური არის ეს კლინიკების მიხედვით მისი ნორმის დადგენა. კი ბატონო, ძირითადად ნორმის მაჩვენებლები დგინდება კონკრეტულ ლაბორატორიებში, მაგრამ რა თქმა უნდა არსებობს საერთაშორისო სტანდარტი, რომელსაც ყველა ლაბორატორია მეტნაკლებად ითვალისწინებს. ამიტომაც სასურველია პირველ რიგში ამ დროს გაკეთდეს სისხლის საერთო ანალიზი და ფერიტინი. ამ ანალიზების შემდეგ შეიძლება ექიმმა საჭიროდ ჩათვალოს დამატებითი ასე ვთქვათ კვლევების ჩატარება, შეიძლება გაკეთდეს და განისაზღვროს შრატში რკინის რაოდენობა, შეიძლება გაკეთდეს ფერიტინის ანალიზი, თუ დიფერენციალური დიაგნოზის გატარება გვინდა სხვა დაავადებებთან, რომელიც ასევე იწვევს რკინის დეფიციტს ორგანიზმში, შეიძლება მოთხოვნილი იყოს სხვადასხვა ბიოქიმიური ანალიზებიც, მაგალითად ლაქტატ დეჰიდრო
სცენაზე, მაგალითად არა პირდაპირი ბილი რუბინი, მაგალითად ჰაპტოგლობინი და ასე შემდეგ. მოკლედ არ გადავუღალოთ მაყურებელი ამ ზედმეტი კვლევებით. პირველი რაც მნიშვნელოვანი ამ დროს გაკეთდეს არის სისხლის საერთო ანალიზი და ფერიტინი. დანარჩენი უკვე მდგომარეობის მიხედვით და იმის მიხედვით თუ ჩათვლის ექიმი ამ ანალიზების გაკეთების საჭიროებას. კი ბატონო. და როგორ ხდება ზოგადად უბრალოდ რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს რკინის უკმარისობამ ბავშვებში, კონკრეტულად თქვენ პედიატრი ბრალდებით და ამ შემთხვევაში უფრო მეტად ბავშვთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ, უკიდურეს გართულებამდეც ადამიანი შეიძლება მივიდეს რკინის ნაკლებობა. კი ბატონო. რკინის ნაკლებობა, როგორც ვთქვით, შეიძლება გამოიწვიოს ასე ვთქვათ სხვადასხვა გართულებები. უმთავრესი ფუნქცია, რაც ვახსენეთ რკინის, არის ის, რომ ის მონაწილეობას ღებულობს ჟანგბადის ტრანსპორტირებაში. შესაბამისად, ეს ფუნქცია ორგანიზმში მეტნაკლებად იქნება მოშლილი. ამის გარდაც ის სხვადასხვა მეტაბოლურ პროცესებში მონაწილეობს, ამიტომ შეიძლება საბოლოო ჯამში დაზიანდეს გული, ღვიძლი და სხვადასხვა ორგანოები. პატარა ასაკის ბავშვებში უფრო მნიშვნელოვანი არის ასე ვთქვათ რკინა დეფიციტური ანემიის გამოვლენა, რადგანაც ის უკვე ნეიროკოგნიტური ფუნქციების ჩამოყალიბებაშიც მონაწილეობს, ანუ თავის ტვინის ფუნქციების განვითარებაში ნაადრევ ასაკში. ამიტომ პირველი ორი წლის განმავლობაში სასურველი არის, რომ ეს უფრო ასე ვთქვათ კარგად გააკონტროლოს როგორც პედიატრმა, ასევე მშობელმა, რომ ბავშვის ეს ნეიროკოგნიტური ფუნქცია იყოს შესაბამისი მისი განვითარების. კი ბატონო. ბატონო დავით, თქვენ ახსენეთ კინადეფიციტური ანემია, ანუ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გართულება ბავშვებში, რაც შეიძლება რკინის ნაკლმა გამოიწვიოს დანაკლისმა. აი, როგორ ხდება კინადეფიციტური ანემიის მკურნალობა ამ შემთხვევაში ბავშვთან მიმართებაში? კი ბატონო. რა შეეხება რკინადეფიციტური ანემიის მკურნალობას, აქ ძირითადად წამყვანი არის რკინის პრეპარატები, რომელსაც პედიატრი ან ჰემატოლოგი, ბავშთა ჰემატოლოგი ინდივიდუალურად შეურჩევს ბავშვს. მაგრამ თუ საუბარი არის რკინადეფიციტური ანემიის პრევენციაზე, ხო, ამ შემთხვევაში საჭირო არის, რომ ბავშვმა მიიღოს ისეთი საკვები პროდუქტები, რომელიც გამდიდრებული არის ამ რკინით და ამიტომ მისი რაციონი ყოველდღიურად ვაკონტროლებს. გასაგებია. ჩვენ ვისაუბრეთ ასე ვთქვათ რკინის ნაკლებობასთან დაკავშირებით, მაგრამ როგორც ვიცით, არანაკლებად საყურადღებოა ის რკინის მაღალი შემცველობა, ასე ვთქვათ, მატებაც და რა გავლენას ახდენს ეს ჯანმრთელობაზე. ამაზეც რომ გითხრათ ორი სიტყვა. კი ბატონო, ძირითადად რკინის მაღალი შემცველობა ორგანიზმში შეიძლება გამოწვეული იყოს სხვადასხვა დაავადებებით, სხვადასხვა ჰემატოლოგიური, ანუ სისხლის დაავადებებით. ეს შეიძლება იყოს თალასემია, ანგლისებრ უჯრედოვანი ანემია და ასე შემდეგ და სხვადასხვა გენეტიკური პათოლოგიები. თუ ჭარბი მოხმარება ხდება რკინის პროდუქტების და ამ დანამატების, რა თქმა უნდა, ამანაც შეიძლება შეუწყოს ხელი, მაგრამ როგორც წესი ეს ძალიან იშვიათად ხდება. უფრო ძირითადად სხვადასხვა დაავადებები, აი ამ ჩამონათვლიდან, რომელიც მე ვახსენე, იწვევს, რა თქმა უნდა, ამ მაღალი რკინის შემცველობას ორგანიზმში და სხვადასხვა მკურნალობები თუ არ დაიგეგმა, რა თქმა უნდა, ის გამოიწვევს ორგანიზმში შეუქცევად პროცესებს, შეიძლება გართულდეს გულის უკმარისობით, შეიძლება გართულდეს ღვიძლის უკმარისობით და დააზიანოს სხვადასხვა ორგანოები ან ორგანოთა სისტემა. გასაგებია. ბატონო დავით, აი ეთერის ბოლოს მინდა რომ შევაჯამოთ, ასე ვთქვათ, და ვისაუბროთ რჩევებზე და რეკომენდაციებზე, რაც ალბათ ყველასთვის მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში რკინის ნაკლებობასთან დაკავშირებით. დეფიციტი ვისაც აქვს კონკრეტულად ბავშვებში, როგორ შეიძლება შევიცოთ ეს და მოვიყვანოთ ნორმაში? კი ბატონო, პირველ რიგში რომ არ დაგჭირდეს დეფიციტის, ასე ვთქვათ, მკურნალობა, გავამახვილოთ ყურადღება ამის პრევენციაზე. პრევენცია არის რა?
თუ ბავშვი იმყოფება ძუძუთი კვებაზე 6 თვის შემდეგ მას აუცილებლად უნდა შეურჩიოთ ისეთი კვება, რომელიც გამდიდრებული იქნება რკინის პროდუქტებით. აქ შეიძლება იყოს სხვადასხვა ხელოვნური კვებები, დღევანდელ ბაზარზე არის მოწოდებული ბევრი ასეთი ასე ვთქვათ კვებები და შეიძლება პედიატრთან შეთანხმებით დაინიშნოს ინდივიდუალურად. ძირითადად ეს არის მარცვლეულის შემცველი ფაფები, ასევე ხორცის პიურეები, რომელიც ასევე მნიშვნელოვანი არის ჩაირთოს დამატებით კვებაში. და თუ უფრო მოზრდილ ბავშვებზე გვაქვს საუბარი, რა თქმა უნდა შეგვიძლია მივცეთ ხილი, დავტვირთოთ ბოსტნეულით, ასევე მივცეთ თხილის პროდუქტ თხილის სხვადასხვანაირ სახეობები. თუ რა თქმა უნდა იმას აკის არის, რომ უკვე გადაცდენის რისკი არა გვაქვს და შეიძლება ესეთი პატარა მყარი საკვები ნაერთების მისთვის მიწოდება. და ნუ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და შეუცვლელი არის რა თქმა უნდა ხორც პროდუქტები, ხო? ეს შეიძლება იყოს ქათამი, საქონელი, ხორის ხორცი, თევზეული, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია. ამიტომაც ხორც პროდუქტები როგორც წესი პრევენციის მხრივ არის შეუცვლელი ამ რკინის და ჰემოგლობინის რაოდენობის კონტროლის მხრივ. გასაგებია, თქვენ საკმაოდ ამომწურავად გვესაუბრეთ ასე ვთქვათ კვებასთან დაკავშირებით, მაგრამ მედიკამენტები თუ გამოიყენება ამითაც ამაზეც რომ ვისაუბროთ და ამით შევაჯავროთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა და რა შემთხვევაში ხდება უკვე მედიკამენტების ჩართვა? დიახ, მედიკამენტების ჩართვა რა თქმა უნდა ხდება, ოღონდ ეს მაშინ, როდესაც ანალიზებით დადასტურდება, რომ ბავშვს აქვს რკინა დეფიციტური ანემია. ამ დროს ინიშნება სხვადასხვა ასე ვთქვათ მედიკამენტები, კურსის ხანგრძლივობას რა თქმა უნდა ადგენს ექიმი, მინიმუმ ეს შეიძლება გაგრძელდეს 1 თვე და მაქსიმუმ შეიძლება გაგრძელდეს 2, 3 ან 4 თვე. პერიოდულად ასე ვთქვათ ანალიზების კონტროლი არის მოწოდებული და შესაბამისად, როდესაც მაჩვენებელი უკვე ჰემოგლობინის და სხვადასხვა სისხლის კომპონენტების ჩადგება ნორმაში, ამის შემდეგ წყდება მკურნალობა და ბავშვს და მის მშობელს ეძლევა ასე ვთქვათ რეკომენდაცია, თუ შემდგომში უკვე როგორ აირიდოს რკინა დეფიციტური ანემია, ანუ რა პროდუქცია მიიღოს, რომელი პროდუქტები არის გამდიდრებული რკინით და ასევე სხვა საჭირო ნაერთებით, რათა ეს განმეორებითი რკინა დეფიციტური ანემია, რომელიც არის კვების მიერ ამ შემთხვევაში იქნეს თავიდან აცილებული. არსებობს, აქვე დავამატებდი მოკლედ, რომ რა თქმა უნდა არსებობს ისეთი მდგომარეობები და პათოლოგიები, რომელიც იწვევს რკინის დეფიციტს ორგანიზმში და ეს სულაც არ არის კვებასთან დაკავშირებული. აი ამასთან დიფერენციალური დიაგნოზის გატარებაც საჭირო არის და არსებობს სხვადასხვა რიგი პათოლოგიები, რომელიც უნდა გამორიცხოს, მაგალითად ცელიაკია, მაგალითად ნაწლავი სხვადასხვა ანთებითი დაავადებები, შეიძლება სიმსივნეები და ასე შემდეგ. მოკლედ, ესეც ცოტა დიდი საკითხი არის და თუ ექიმს ეჭვი შეეპარა, რომ მკურნალობას არ ექვემდებარება მედიკამენტების შემდეგ, რაც მან დანიშნა, შეიძლება მან ასევე ეჭვი მიიტანოს აი ესეთ მდგომარეობებს. გასაგებია და ერთსაც კითხავთ ბატონო დავით, დასრულებამდე გადაკონტროლება რამდენ ხანში ერთხელ არის მიზანშეწონილი ანალიზების განმეორებითი ჩატარება, როდესაც თქვათ უკვე აღდგა ეს თქვათ რკინის დეფიციტი შეივსო და ნორმაში მოვიდა, რათა მეორედ არ განმეორდეს და თავიდან რომ ავიციდო? დიახ, როგორც ვთქვით, მკურნალობის დანიშნვის შემდეგ, უკვე მკურნალობის პროცესშივე, მაგალითად თუ კურსი შეადგენს 3-4 თვეს, სასურველი არის, რომ ყოველ თვე გადაკონტროლდეს მაჩვენებელი, რადგანაც არსებობს კონკრეტული მაჩვენებლები, რომლებიც უნდა გაიზარდოს, მაგალითად 1 თვის მკურნალობის შემდეგ, ხო? უკვე როდესაც მაჩვენებლები ნორმაში ჩადგება, სასურველი არის ყოველ 6 თვეში ან ყოველ წელიწადში მაინც გადაკონტროლდეს ეს მაჩვენებელი, მით უმეტეს თუ ჩვენ ვიცით, რომ ბავშვი არის პრეტენზიული მჭამელი და მაინც ვერ იღებს იმ სახის პროდუქტებს, რომელიც ამ რკინით არის გამდიდრებული. ამიტომაც შობელმაც უნდა მიაქციოს თვითონ ბავშვის მადას ყურადღება და ასევე იმ ნიშნებს და სიმპტომებს, რომელიც ჩვენ ჩამოვთვალეთ.
რაც შეიძლება არ იყოს ძალიან სენსიტიური და სპეციფიური, რადგანაც შეიძლება სხვა ბევრ დაავადების დროს რაც შეგვხვდეს. ამიტომაც პედიატრის მიერ და მშობლის მიერ ამ ყველაფერს აუცილებლად უნდა მიექცეს ყურადღება. ასეგებია. ძალიან დიდი მადლობა ამინდა გითხრათ გადაცემაში ჩართვით და საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემა არის რკინის დეფიციტი, არა მარტო ბავშვებში და ზოგადად მოსდილებშიც. მადლობა კიდევ ერთხელ, მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით რკინის მნიშვნელობაზე, რა ფუნქცია აქვს მას ზოგადად ადამიანის ორგანიზმისთვის, კონკრეტულად ამ შემთხვევაში ძირითადად ბავშვებთან მიმართებაში, რა სიმპტომები ახასიათებს რკინის ნაკლებობას ბავშვთა ბავშვებში და როგორ უნდა ჩავიტაროთ ანალიზები და როგორ ხდება მისი მკურნალობა, დიაგნოსტიკა. ამ და სხვა კითხვებში მის ეთერში პასუხობდა პედიატრი და მედიცინის დოქტორი დავით ჩახუნაშვილი. მადლობა ბატონო დავით, დაგემშვიდობები. მადლობა თქვენ და გემშვიდობებით. მადლობა, ჩვენ კი მომდენო კვირას ახალი თემით დაგემშვიდებით დროებით.